წავიკითხეთ. რატომღაც დაგავიწყდა შენი მისია? ქონება დღეს რომ გავს ხვალე სხვისია, გახსოვდეს ცხოვრება ამ ქვეყნად მოკლეა, ისწავლე წარსული და აწმყოს მოკვლევა, არამს და არამს არ გაპატიებს, თუ ვინმეს გამოჰყვა ვალი, რომ არ შეგწყვეს და პირნათლად მომავალს გაუსწორო თვალი, გიჯობს სინდისთან იყო მართალი, რადგან სიცრუე ასე ზეიმობს, სიტყვით იწვის მწერალი, პოეტი, ტყუილი ღრეობს, ტყუილი ქეიფობს, კაცი ჭკვიანი და კაცი ბრძენი აღარ არის მოდაში თითქოს, რადგან არაკაცების არის ფარფაში, თითქოს ჯუნგლების ქვეყანა იყოს, სიქველეს, სიკეთეს ბოროტი თელავს, ეშვა სატანა ხარხარებს, ალბათ უფალი გაგვიწყრა და ყველას ერთნაირად გვამწარებს, თითქოს მაგებმა მოგვაჯადოვეს, დღემდე გვძინავს და გვამტქნარებს, ადამიანების სახე დავკარგეთ და დავიმგვანეთ რობოტ მანქანებს, აქეთ სტიქია შემოგვიტია, ოქნებ გველის აპოკალიფსი და ოკეანის გაღმა წითელი კაცი გვმოძღვრავს, ვინმე ამორალისტი, ტრადიცია ჩვენი დავკარგეთ, უცხოს უზნეოს ვებღაუჭებით, ხავსს მოდებულ ტბას ვემგვანებით, ოი სირცხვილო ვხედავთ ვფუჭდებით, თუ გვიხსნის მხოლოდ უფლის დიდება, ღმერთი დაგვრთავს მკვდრეთი დაღდგომა.